მანამდე კიდრი სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. სკოლის შიდა და გარე პერიმეტრებზე ვიდეო კამერების დაყენება სავალდებულო ხდება. მანდატურებს კი უფლებამოსილებები ეზრდებათ. ახალ კანონ პროექტს პარლამენტს უახლოეს დღეებში წარუდგენენ, მანამდე კი ცვლილებები ქორთიარდ მერიოთში განიხილეს. შეხვედრა შინაგან საქმეთა და განათლების მინისტრების მოადგილეები დაესწრნენ. ლევან ფოჩხუა გვიამბობს უფრო დეტალურად. ლევან, რა იცვლება სკოლის მოსწავლეებისთვის და მათი მშობლებისთვის? სამუშაო ჯგუფმა სასტუმრო ქორთიარდ მარიოთში მუშაობა სულ ცოტა ხნის წინ დაასრულა. მე შემიძლია გითხრათ მოკლედ, თუ რა ცვლილებები შედის მოქმედ კანონში ზოგადი განათლების შესახებ? უფრო კონკრეტულად, სკოლაში უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით მთელს პერიმეტრზე, როგორც სკოლის შიგნით, ასევე სკოლის გარეთ დამონტაჟდება სათვალთვალო კამერები. ეს პროცესი დაიწყება თბილისი და ის საქართველოს ყველა საჯარო სკოლას მოიცავს. ასევე კიდევ უფრო გაიზრდება კოორდინაცია როგორც განათლების სამინისტროსთან, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ინფორმაციის გაცვლის თვალსაზრისით და ასევე სიახლე ახლავთ ის, რომ სკოლაში მოსწავლეთა შორის კონფლიქტის განეიტრალების მიზნით მანდატურს უფლებამოსილება ენიჭება შეაყოვნოს მოსწავლე, გამოიზახოს მშობელი და ასევე საპატრულო პოლიციის თანამშრომელი. ამ თემასთან დაკავშირებით შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე მედიისთვის გაკეთდა კომენტარები. ეს კანონ პროექტი მიზნად არის ახავს იმას, რომ საპოლიციო რეჟიმი დამყარდეს სკოლებში, რა თქმა უნდა არა. პოლიციას სკოლაში შიგნით არაფერი ესაქმება. კამერების დამონტაჟება რა თქმა უნდა არ გულისხმობს იმას, რომ საპოლიციო სისტემა იქნება. ერთადერთი მიზანი სათვალთვალო კამერების არის ის, რომ სამართალ დარღვევების ეფექტიანი რეაგირება, ანუ სამართალ დარღვევების ფაქტები დააფიქსიროს, რაზეც ჩვენ მოგვეცემა მერე შესაძლებლობა, რომ რეაგირება გაცილებით სწრაფად და ეფექტიანად მოვახდინოთ. თელი რიგი მემართულებით მანდატური სამსახური ძლიერდება და ლეგიტიმაცია იზრდება. ეს ნიშნავს, რომ ის უფრო აქტიური გახდება როგორც პრევენციულ ღონისძიებებში, ასევე იდენტიფიკაციის თვალსაზრისით. რეფერალი იქნება უფრო დახვეწილი და მკაფიოდ გამოხატული, თუ როგორ უნდა მოხდეს გადამისამართება და ასევე რეაგირების მექანიზმები იქნება უფრო მკაფიო გაწერილი მანდატურებისათვის და რაც მთავარია, შედეგზე ორიენტირებული. ამ პროექტის არსი არის სწორედ გაიზარდოს პრევენციული წინა პროფილაქტიკური ღონისძიებები, მანდატური სამსახური დაიხვეწოს, გაფართოვდეს მისი უფლებამოსილება, დაკონკრეტდეს და ზუსტად ასახავდეს ის იმ საფრთხეების პრევენციას და საფრთხეების თავიდან აცილებას, რომელიც შესაძლოა შეიქმნას სკოლაში. მომზადებულ კანონპროექტთან დაკავშირებით არსებობს შენიშვნები, როგორც ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე სახალხო დამცველის აპარატის მხრიდან. ჩვენთვის ცნობილი არის, რომ სახალხო დამცველის აპარატი შენიშვნების შესახებ რამდენიმე დღეში უფრო დეტალურად ისაუბრებს. მნიშვნელოვანია, რომ ბავშვის მიმართ არსებულ პრობლემას სახელმწიფოს მხრიდან ჰქონდეს შესაბამისი გამოხმაურება და პრევენციის ღონისძიებები მაქსიმალურად იყოს ორიენტირებული ბავშვის საუკეთესო ინტერესებზე. ჩვენ შემოთავაზებულ ცვლილებებთან დაკავშირებით გაგვაჩნია შენიშვნები, ასევე ფიქრობთ, რომ რიგი საკითხები უნდა დაზუსტდეს, რადგან სკოლაში უნდა იყოს შექმნილი პოზიტიური გარემო და პრევენციის ღონისძიებებიც უნდა ეფუძნებოდეს სწორედ პოზიტიურ, ასე ვთქვათ, ცვლილებებს. შეხვედრამ დამიტოვა შთაბეჭდილება, რომ ჯანდაცვის სამინისტრო სოციალური მომსახურების სააგენტო სამწუხაროდ არ იღებს მონაწილეობას, ანუ რაც სამწუხარო ტენდენცია მათი მხრიდან, რომ ბავშვთა კეთილდღეობის სფეროში მიმდინარე გარკვეულ საკითხებს თავს არიდებენ. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ დავაყენეთ, ბავშვებს ექნება თუ არა სათანადო საშუალებები, სამართლებრივი საშუალებები, რომ გაასაჩივრონ თუ რაიმე ქმედებას მიიჩნევენ მათი უფლებების დარღვევად.